ველოდებით? Yok, onun başka ახლა სხვა შეხვედრაზეა, როცა შეხვედრა დასრულდება, შემოგვიერთდება. ბარიშთან შენი დაშორება მხოლოდ ნიშნობის ჩაშლით არ შემოიფარგლება. ხანგრძლივი ურთიერთობა გქონდათ. ამას გარკვეული პასუხისმგებლობაც ახლავს. დარწმუნებული ვარ, ყველაფერს ხვდები. ჩემს პასუხისმგებლობას ჩვენი ურთიერთობის დროსაც კარგად ვაცნობიერებდი და მომავალშიც ასე გაგრძელდება. არ მინდა ამ დაშორების შესახებ გაზეთებში რამე დაწერონ. დაშორების შემდეგ ადამიანები ხშირად ლანძღავენ ერთმანეთს, რაც ნამდვილად არ არის ლამაზი საქციელი. რადგან მათ შესაჩერებლად არავითარი სანქციები არ არსებობს, თავისუფლად შეუძლიათ საუბარი. ამიტომ ჯობია სიფრთხილე გამოვიჩინოთ. ამ შეთანხმებას უნდა მოაწერო ხელი. შეთანხმებას? ეს რა დაშორების შეთანხმებაა? რა უცნაურია. წაიკითხე და ხელი მოაწერე ვენუს. ვიცოდი რომ ბარიშთან დაბრუნებას არ მთხოვდით, მაგრამ ნამდვილად ვერ ვიფიქრებდი თუ ასეთ რამეს გააკეთებდით. მშვიდად იყავით. არავის არ ვეტყვი თქვენი ოჯახის საიდუმლოს. არ ინერვიულოთ. ვერავინ ვერაფერს ვერ გაიგებს. გთხოვ, ჯერ წაიკითხე. ფულს მთავაზობთ? არ მჯერა. გასაკვირი არაფერია. თავს დამცირებულად ვგრძნობ. შეურაცხყოფილი ვარ. მერე რა? არ მოაწერ ხელს? ყველაფერს საუკეთესოს გისურვებთ. ვიცოდი რომ ხელს მოაწერდი. ძალიან კარგად გიცნობ ვენუს. არასდროს არ იქნები ბედნიერი. შენ ვერავისთან ვერ იქნები ბედნიერი. ბანუ. ბანუ. იდიოტი. სულელი. ბანუ. ვერ გაიგე რა თქვა? კარგი, დაჯექი, დაჯექი. ღმერთმა დაწყევლოს. დამშვიდდი, დაჯექი. ყველაფერი კარგადაა. დაჯექი, ბანუ.